Geopolitica ertianobistvis zrunva milotsva ukrainel bavshebs da artserti sitqva rusul agresiaze. Ra gaviget patriarkis sashobao epistoledan. Sazogadobis natsili ukrainis mimart solidarobisa da mkhardacheris gamokhatva zeloda tumtsa ushedegot. Patriarks okupanti kveqanas saertod ar ukhsenebia. Metits epistoleshi omi ukrainashi mokhseniebulia rogorc ukrainis omi. Vnakhot sashobao gzamneris mtavari fragmentebi da shemdeg ukve stumartan ertad ganvagzot saubari. Განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სამართლიანობისა და ერთიანობისათვის ჩვენ ზრუნვას. Რადგან გეოპოლიტიკურად რთული ადგილი გვიკავია და მრავალი გამოწვევის წინაშე ვდგავართ. Ყველას და პირველ რიგში უკრაინის ომის მძიმე შედეგებით დათრგუნულ და დაზარალებულ ბავშვებს. Საერთოდ ნებისმიერ მოზარდს მინდა მიულოცო ქრისტეშობის დიდებული ზეიმი. Miulotso egi qvala pirt mzimesa da mashrals radgan es dresastauli aghmatebulia nebismier gansatelze hmetov titouli chvenganis tkivils da imedit gvavseps. Lela Gegelave, etnicul de confesiuri urtiertobata centris hemzvanele guiert deba, pornul la spirda pireteșic, albaton lela pirolucci, șobas ghiulotsauda, didimat lobat cu anidroistis. Mogeshalmebit medgilotsav chobas ulotsav srulat chvens kveqanas da minda rom chobis varsklavi mudmevad entos chvens gulebshi ojakhebshi da chvens kveqanas. Didi madloba kalbaton lela, rogor sheaphasebdit patriarkis sashobao epistoles, tkven ra gaiget am gzamnelebina da risi tkma surda realurat patriarks da tkven rogor aghikvit misi es gzamnelebi. Ერთი სიტყვით მე ასე დავარქვი ამ ეპისტოლეს, რა გითხრათ, რით გაგახაროთ. Მიმეჩნია რომ ამ ეპისტოლეთი უბრალოდ არ დაირღვა ის მრავალწლიანი ციკლი, რომელითაც პატრიარქი დღესასწაულებზე ეპისტოლეთი მიმართავდა ქართულ საზოგადოებას, თავის მრევლს, სრულად მთელს ქვეყანას. Ქვეყანას. Რა შეეხება თავად ეპისტოლეს, მე დამჩაშთა აბიჭდილება, რომ მას მთლიანითა კარგა აკლდა და საღვთისმეტყველო პასაჟები, რომელიც ეპისტოლეში იყო მოხმობილი, ერთმანეთთან გარკვეულწილად არ იყო მთლაჩინაარსობრივად დაკავშირებული და გაურკვეველ ბუნდოვანებას ტოვებდა. Ეხა რა შეეხება უკრაინის თემას, მე მიმაჩნია რომ ეს ორი წინადადებით უკრაინის თემის მოხსენება, ეს იყო ხარკის გადახდა საერთაშორისო კონიუნქტურისათვის, რომელიც დღეს არსებობს. Ეხა უკრაინელი ბავშვები დადრგუნულები არიან სწორედ იმით, რომ ერთმორწმუნე საშობაო და საახალწლოდ მათ ბომბებით და რაკეტებით უმასპინძლდება და რა არის უკრაინელი ბავშვების დადრგუნვის და დაზარალების მიზეზი. Ამას მიმეჩნია, რომ უფრო მეტი ყურადღება ჭირდებოდა და უფრო მეტი გულისხმიერება. თქვენი აზრით რა არის იმის მიზეზი, ქალბატონ ლელა, რომ კაფიოდ არ არის თუნდაც ამ ეპისტოლეში ჩანაწერი, რასაც საზოგადოების მაჩორი შეიძლება ითქვას დიდი ნაწილი ელოდა, ხო, ქართველი ხალხი მხარს უჭერს უკრაინას, სოლიდარულია უკრაინელი ხალხის მიმართ და დიდი ალბათობით საზოგადოების დიდი ნაწილი მეტ მხარდაჭერას და კაფიობას ელოდებოდა ალბათ პატრიარქის მხრიდან. თქვენ რომ გითხრათ ამის შესახებ უფრო მეტი, რატომ არის ხოლმე პრობლემა, როდესაც ასეთ მნიშვნელოვან თემებზე საუბრობთ, კონკრეტიკა, რეალურად კონკრეტიკა იმ ინსტიტუციის მხრიდან, რომელსაც აქვს მაღალი ნდობა საზოგადოების მხრიდან? Tu ყველაფერს თავის ახალს დავარქმევთ, უნდა გითხრათ, რომ ამ ბოლო პერიოდში აი ეს ტენდენცია, რომ პატრიარქის ეპისტოლეში სულ უფრო ნაკლებად გვხვდება სოციალური და პოლიტიკური აქცენტები, რომლითაც ადრე უხვად იყო მისი ეპისტოლეები გაჯერებული, მიანიშნებს მხოლოდ ერთს, რომ ჩვენს ქვეყანაში საბოლოოდ გაფორმდა სახელმწიფოსა და ეკლესიის ურთიერთობის ბიზანტიური
ისტორიული მოდელი, ეგრეთ წოდებული ძალაუფლების სიმფონია, როდესაც ხელისუფლება საერო და სასულიერო სრულად უნისონში არიან ერთმანეთთან. Патриархის ბოლო ეპისტოლეები ცხადყოფს და ეს უკვე ტენდენცია საერთოდ რაც ეკლესიაში ხდება, რომ ძალიან ცდილობენ არ გადაუხვიონ თუნდაც პოლიტიკურ, თუნდაც გეოპოლიტიკურ საკითხებზე საუბრისას იმ მაგისტრალურ ხაზს, რომელიც აქვს ქვეყნის ხელისუფლებას, ან თავი არიდონ საერთოდ ამ საკითხების აქცენტირებას. ეს არის ტენდენცია და როგორც ხედავ, ეს აუცილებლად შენარჩუნდება. Kabatonlela, zogadat epistoles mnishnolobaze rom uambot meti formulas auditorias, datom aris ase gansakutrebulat mnishnolovani ra ikneba magalitad patriarkis epistoleshi raze ikneba saubari, ratom aks amas didi datulto da realurat ra unda iqos mtavari gzamneli aseti tipis mimartvebis da epistoles dros ra unda iqos shigni chadebuli aseti mnishnolovani rom sazogadoebam gulisqurit mousminos da shemdeg ukve es sheasrulots rasakveroelia. Pirvel rikshi da mas kartuli sazogadoeba michveuli iqo sakartvelos patriarkisagan rom is qoveltvis ekhmaureboda an khshirad zalyan qvela im tkivneul problemas romelits kveqanashi arsebobda me makhsos periodebi rodesats is tavis epistoleshi ghiad arerideboda khelisuflebistvis rchevebis mitsmas aseve garkveulcilat korrektulobis phargalebshi khelisuflebis კრიტიკებას ამა თუ იმ საკითხის გამო, რაც კიდევ და კიდევ უფრო მეტად უმტკიცებდა საზოგადოების ნდობას მას. ამანაც განაპირობა, რომ ტრადიციულად ჩვენი საზოგადოება, რომელიც ხელისუფლებებს ნაკლებად ენდობოდა ხოლმე, პატრიარქისგან მოელოდა ყოველთვის იმას, რასაც ხელისუფლებისგან არ ელოდებოდა. Are da amjamad es bolo ramdenime epistolia, rodesat patriarki arapers ganskhovebuls, arapers tavisas agareubneba kartul sazogadoebas. Me ubralod mechveneba tavat shinaarsi isi agebuli am epistolesi, rom es avtorta jgupis khelts'era da visats ra moechvena vis khelts'eras gulismot khalbatonela upro rom davkonkretdet. Იცით რა, მე მგონია, რომ აქ ყოველ შემთხვევაში რამდენიმე ადამიანს აქვს ნამუშევარი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ის უფრო შეკრული იქნებოდა და კარგა ერთიანი დარღვეული არ იქნებოდა, რაც ეხლა ნამდვილად შეიძლება. Შეგვიძლია დაგვისახელოთ კონკრეტული პირები, მათ შორის მღვდელმთავრების სხვა სასულიერო პირები, ვისაც სავარაუდოდ დიდი წვლილი მიუძღვის თუნდაც ამ საშობაო ეპისტოლის შექმნაში. Ну, რა ვიცი, ტრადიციულად მღვდელმთავრ ნაკლებად იღებენ ხოლმე ეპისტოლეში შედგენაში მონაწილეობას. ამ ბოლო დროს დამკვიდრდა ტრადიცია, რომ ზოგიერთი მღვდელმთავარი თავის სათქმელს საკუთარი ეპისტოლეთი ეუბნება ხოლმე თავის მრევლს და ეხა თუ რაც მოვასწარიდა ნახემე, აი ფოთისა და ხობის მიტროპოლიტისა და მარგველი ეპისკოპოსის ეპისტოლეებში უფრო მკაფიო გზავნილებია, უფრო მკაფიო აქცენტებია და უფრო მეტად ეხმიანება იმ პრობლემურ საკითხებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია, რომელიც აი ამ ძალიან რთულ პერიოდში მთელ სამყაროშია და მიმაჩნია, რომ მე ყველაზე მეტად ჩემს აზრს გეტყვით, რაზედაც გული დამწყდა, ეს იყო, რომ უკრაინასთან დაკავშირებით არ მოიძებნა არც ერთი თბილი სიტყვა, არც მილო ცვის არც გამხნევებისა, ჩვენი ქართველი მებრძოლი ბიჭების მისამართით, სწორედ რომლების ძალისხმევაც იქითკენ არის მიმართული, რომ ჩვენ ამ გეოპოლიტიკურ გამოწვევებს გაუმკლავდეთ, ალბათ ეს საშობაო ეპისტოლეს ნამდვილად მოუხდებოდა და იმ ბიჭებისთვისაც იქნებოდა გარკვეული სტიმული და სითფო და ყურადღება მათ დამერწმუნეთ ძალიან გაახარებდა. მე მაგალითად გული დამწყდა, რომ არ მოიძებნა ამ პისტოლეში მათთვის ორი თბილი სიტყვის ადგილი.
Kabaton Lela, Klaus, a discusio tema, odzda huti, decemberi tu, 7 ianuarie, Cristianul Samparos, udi desinat, ele și-au bistresa sau soret, odzda huti, agnișneau, ciunki am dres, 7 și vzeimob, s-a interesat, cu ani poziții, smosmena, religiuri zgarda, raime politicuri, genelița actuare, am sakit, sam temazet, cu ani poziții, arunga guziarot. Eti trame acu pro politicur se ce mi subiecturi ma sa zreba politicur mdgenos heda vidre religius. David Coti Kidan Rom Zusti Tarihi, Christa Shobisa, Aravis Daud Genia, Eskar Koltila, Chuidi Ianuarit, da Ozda Huti Decemberit, tradiția suca ușirdeba, aserom arsebitim nișneloba, albad, imastanarim, holoda, ca ușirebuli, rom. Ce mi sa zreb politicur? Ritual sazrisit rom 25 decembers shobis aghnishna garkvelzilad nishnavs imas rom chven danarchen samqaros natili vart im samqarosi romelits aghnishnavs khvatashoris saberdnetit 25 decembers aghnishnavs teli martmadidebeli samqaro garda rusetisa da serbetisa am dges dgesastaulobs da ubralot martsla politikuri sakitkhia da zali მნიშვნელოვანია, რომ ჩვენც ვიყოთ დანარჩენი მართლმადიდებელი სამყაროს ნაწილი, იმ მართლმადიდებელი სამყაროს ნაწილი, რომელიც საშობაოდ ბომბებით არ უმასპინძლდება ერთ მორწმუნეებს. Kabaton Lela, აუცილებლად უნდა კითხოთ საპატრიარქოს როლზე ქვეყნის მესამე პრეზიდენტის საქმეში. Ჩვენ ვნახეთ ილია მეორეს წერილი მიხეილ სააკაშვილის მისამართით, ისიც ასეთ რაღაცას ამბობს, გისურებთ ჯანმრთელობას, მხნეობას ჭეშმარიტის სხვა რეალობის შესაცნობა. Თქვენ როგორ აღიქვით ეს გზამდელი, რადგან ამ წერილს და ამ თქვათ მიმართვას გარკვეულად ინტერპრეტაცია მოყვა საზოგადოების დიდ ნაწილში. Თქვენ როგორ აღიქვით პატრიარქის ეს გზამდელი და საერთოდ როგორ უყურებთ საპატრიარქოს როლს ქვეყნის მესამე პრეზიდენტის საქმეში? ჩვენ ვხედავთ გარკვეულ მღვდელმთავრებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტის გადაყვანა უნდა მოხდეს სამკურნალოდ საზღვარგარეთ რომელიმე მრავალპროფილურ კლინიკაში საზოგადოების დიდ ნაწილთან ერთად გარკვეული სასულიერო პირებიც მღვდელმთავრებიც ფიქრობენ ხელისუფლების მსგავსად, რომ მან ეს სასჯელიც ციხეში უნდა მოიხადოს. აი თქვენი პოზიცია რომ გაგვიზიაროთ საპატრიარქოს როლზე ქვეყნის მესამე პრეზიდენტის საქმესთან დაკავშირებით და პატრიარქის მიმართვის შესახებ და წერილის შესახებაც ორიოდო სიტყვა რომ გითხრათ. Საქმე იმაშია, რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა გაიგო პატრიარქის ეს მიმართვა ისე, როგორც გაიგო, მაგრამ მე უფრო ნიკოლოზმა გვითხრა, რომ არასწორად გავიგეთ. Და მაშინ ცხადია, მეტი სინათლე უნდა შეეტანა, როგორ უნდა გაგვეგო სწორად. Არაფერი მას იმის შესახებ არ უთქვამს, როგორ უნდა გაგვეგო სწორად ეს საკითხი. Ახლა რაც შეეხება მესამე პრეზიდენტის მიმართ დამოკიდებულებას, უნდა გითხრათ, რომ საპატრიარქოს მართლა არ აქვს და პატრიარქ შეწყალების დისკრეცია, მაგრამ ტრადიცია, რომ საპატრიარქო ძალიან აქტიურად რელიგიური დღესასწაულების წინ მონაწილეობდა შეწყალების თემაში, ეს დადასტურებულია და ყველასთვის ცხადია და ეს იციან თავად იმ პატიმრებმა, რომელიც საპატრიარქოს შეწყალების სიებით არიან გათავისუფლებული. Ბულები და ახლა ამაზე კამათიც არ შეიძლება. Რასაკვირველია ის, რომ პატრიარქს თავისი პოზიცია გამოეთქვა მესამე პრეზიდენტთან დაკავშირებით. ბუნებრივია, ამას საზოგადოება ელოდა, მაგრამ კაბატონელა, ასეთი ტიპის წერილებიც სხვათა შეთანხმებით იწერება, თქვენი აზრით, თუ სრულად არის ჩართული მათ შორის ილია მეორე თუნდაც ამ წერილის შექმნაში, თუ გადის ის მაგალითად კონსულტაციებს, მაგალითად შორენა თეთრუაშვილთან ან იგივე სხვა მღვდელმთავრებთან, რომლებიც მასთან არიან დაახლოებული, ხო? Რეალურად როგორ ფიქრობ, თუნდაც მეუფეშიოც არის თუ არა ჩართული ამ პროცესში, თუ შეიძლება 49 მღვდელმთავარია და ბუნებრივია, ყველა მათგანს ყველა საკითხზე ერთი აზრი არ აქვს, ხო? მათ შორის შეიძლება ეს იყოს პრეზიდენტთან დაკავშირებითაც და მის შეწყალებასთან ან მისი სასჯელის გადავადებასთან დაკავშირებითაც, მაგრამ მე გითხარით, რომ აღარ მოველი, რომ საპატრიარქოდან ჩვენ გავიგებთ რაიმე განსხვავებულ მოსაზრებას იმისაგან, რაც სურს ხელის
ხელისუფლებას. Მე ასეთი მოლოდინი არა მაქვს. Ყოველ შემთხვევაში ადმინისტრაციისაგან ასეთი ნაბიჯები არ იქნება მიღებული, ასეთი გადაწყვეტილებები არ იქნება მიღებული. Მე პირადი ურთიერთობა კარგახანი არ მქონია პატრიარქთან, მხოლოდ გარედან შემიძლია შევაფასო მისი მდგომარეობა, მაგრამ როგორც თავად ამბობენ წმინდა სინოდის წევრები და საპატრიარქოს წარმომადგენლები, პატრიარქი არის ძალიან, მიუხედავად ფიზიკური უძლურებისა, ძალიან საღ გონებაზე და შესაბამისად თუ კი ეს ასია, როგორც აქამდე იყო, მაშინ ყველა გადაწყვეტილება მასთან უნდა იყოს შეთანხმებული, იმიტომ რომ ის რომ პატრიარქი საპატრიარქოში გადაწყვეტილებები პატრიარქის გარეშე მიიღებოდა, ეს ნამდვილად არ არის სწორი. Და თუ დღეს პატრიარქს თავისი შესაძლებლობები ამის საშუალებას აძლევს, მე დარწმუნებული ვარ, კვლავ მასთან იქნება ყველაფერი შეთანხმებული, თუმცა მე არ ვიცი დღეს მისი მდგომარეობა როგორია. დიდი მადლობა, ქალბატონო ლელა. ლელა ჯეჯელავე ეთნიკურ და კონფესიურ ურთიერთობათა ცენტრის ხელმძღვანელი საუბრობდა ფორმულას პირდაპირ ეთერში.